საღამომში დაბისათქვა უყურებ თუ ახოს ანაიას ამბებს 19 საათზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქორწინებასთან დაკავშირებით რეფერენდუმის ჩატარების თაობაზე საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნა საკუთარ დასკვნასთან ერთად პრეზიდენტს გაუგზავნა საქმე ალექსანდრე ბრეგაძის სოსო მანჯავიძისა და ზვია ტომარაძის შემადგენლობით შექმნილი საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნას ეხება რომლის მიხედვით რეფერენდუმი შემდეგ კითხვაზე პასუხის გასაცემად უნდა ჩატარდეს თანახმახარ თუ არა რომ სამოქალაქო ქორწინება განისაზღვროს როგორც ოჯახის შექმნის მიზნით კავშირი მამაკაცსა და ქალს შორის. კანონმდებლობის გათვალისწინებით საინიციატივო ჯგუფის მიერ წარმოდგენილი იყო 224,000 ხელმოწერა, აქედან გაბათილდა 23,000-ზე მეტი და დარჩა 200,348 ხელმოწერა. ამის შემდგომ ცესკომ მიიღო დასკვნა, რომელიც გაეგზავნება პრეზიდენტს. კანონმდებლობის მიხედვით პრეზიდენტს 30 დღიანი ვადა აქვს, ამ 30 დღის განმავლობაში მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რეფერენდუმის დანიშვნის ან რეფერენდუმზე მოტივირებული უარის თქმის შესახებ. ჩვენ ამ თემას გადაცემის მეორე ნაწილში გავშლით ჩვენს სტუმრებთან ერთად, გვექნება დისკუსია, თავისთავად თემა არ არის ახალი, კარგახანია ქართულ მედია სივრცეში ამ თემაზე დისკუსიებს ვისმენთ, მაგრამ ახალია ის, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საკუთარ დასკვნასთან ერთად მოთხოვნა პრეზიდენტს გაუგზავნა. რაც შეეხება გადაცემის პირველ ნაწილს, აქ ჩვენ ვისაუბრებთ თავარ პოლიტიკურ საკითხებზე, რაც არის მიმდინარე ეკვირაში, ეს არის სკანდალი თავდაცვის სფეროში, საკონსტიტუციო სასამართლო NDI-ის მიერ გამოქვეყნებული კვლევის შედეგები და ასევე წინა საარჩევნო გარემო საქართველოში არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე. ჩვენს შეკითხვებს ახლა უპასუხებს დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძე. საღამშვიდობისა, ქალბატონ ნინო, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამშვიდობისა. კალბატონინო, მოდი დავიწყოთ ყველაზე აქტუალური თემა, რაც არის დღევანდელი დღით, ეს არის თავდაცვის სფეროში აგორებული სკანდალი. შეგიძლიათ გააკეთოთ შეფასება იმასთან დაკავშირებით, რაც მოისმინეთ, როგორც თავდაცვის ყოფილი მინისტრისგან, ხიდაშელისგან, ასევე გენშტაბის ხელმძღვანელისგან და პრემიერ-მინისტრისგან. თქვენი აზრით, რასთან გვაქვს საქმე ამ სკანდალის მიხედვით? დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. რაც შეეხება დღევანდელ თემას, ну, კარგით დავარქვათ ამას მთავარი თემა, იმიტომ რომ ნამდვილად ისეთი განცხადებები გაკეთდა. თავისთავად მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებაში არსებულმა დაპირისპირებამ ეხლა ძალიან ნათლად იჩინა თავი, ძალიან მალე, სხვათა შორის იმ გადაწყვეტილებების მიღების შემდეგ, რომელსაც საკადრო ცვლილებები მოყვა. უბრალოდ ადამიანები ძალიან კარგავენ ხოლმე ობიექტურობას და როგორ წესი აკეთებენ იმ კომენტარებს, რაც მათ სურთ ან მათი პოლიტიკური კონიუნქტურული შეხედულებიდან გამომდინარეობს, იმიტომ რომ მე არ მახსოვს თქვა იგივე ტიპის განცხადებები თავდაცვის ყოფილი მინისტრის მხრიდან, მაშინ როდესაც თავდაცვის მინისტრად დაინიშნა ბატონი ირაკლი ალასანია. იმიტომ რომ არც ის არისო, ასე ვთქვათ, მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოებიდან მოსული პირი, ის უშრობის სამსახურის თანამშრომელი გახლდათ და იყო უშრობის მინისტრის მოადგილე, ასე რომ სპეცსამსახურის წარმომადგენელი იყო. თუმცა, როდესაც ალასანიას დანიშნა აწყობდა ხიდაშელს და რესპუბლიკელებს, მაშინ მათ ალასანიას წარსული არ გახსენებიათ. Ну, ეს გასაგებია სრულიად, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პროამერიკული ლობი, რომლებიც თავის თავს და ერთმანეთს ყველაფერს პატიობენ და ყველაფერს ათეთრებენ, მაგრამ ასე ვთქვათ, თუ მათი წრის მიღმა რაღაც გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ძალიან ასე ვთქვათ, სერიოზული კრიტიკით გამოდიან, თან ცდილობენ, რომ ეს კრიტიკა რაღაც ესე ვთქვათ, ფასეულობებთან დააკავშირონ. სიმართლე გითხრათ, ახლა მე ეს მაინცა და მაინც არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩემთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ამ ხელისუფლების პირობებში ვინ იქნება თავდაცვის მინისტრი. მე ძალიან კარგად ვხედავ ხელისუფლების უუნარობას და არაადეკვატურობას. რაც არ უნდა ილაპარაკოს ქართულმა ოცნებამ, რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნო შეკრებები გააკეთოს, ერთი არის ფაქტი: ქართულმა ოცნებამ ვერ შეასრულა დაპირებების პრაქტიკულად 90%-ზე მეტი, უმთავრესი დაპირებები ვერ შეასრულა, რაც ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენას და ეკონომიკური პრობლემების მოგვარებას უკავშირდებოდა.
ერთადერთი ახლა მე ობიექტურობას ვცდილობ ყოველთვის თავისი წილი მივაგო და ობიექტურობა შევინარჩუნო. ერთადერთი რაც უდაოდ არის, აღარ არის ის ტერორი და ესე ვთქვათ დევნა რაც იყო წინა ხელისუფლების დროს, მაგრამ ეს ვერ ჩაითვლება ხელისუფლების დიდ მონაპოვრად, ეს არის ელემენტარული. თანაც ახლა იმედი მაქვს რომ ქართული ოცნება ამას მომავალში არ გააკეთებს და არ ექნება ამის გაკეთების შესაძლებლობა. ასე რომ ჩემთვის მთავარია რომ ახლა არჩევნებზე ადამიანები გონს მოეგონ, არჩევნებზე ადამიანები მივიდნენ გააზრებულად საარჩევნო ყუთთან და მართლაც იქედან გამომდინარე მიიღონ გადაწყვეტილება, ვის შეუძლია ქვეყნის პრობლემების მოგვარება და არა იმის მიხედვით, ვინ პირდება მათ ესე ვთქვათ ციდან ოქროს წვიმებს, ვინ უფრო მეტად მოქავებს მათ გულს, ან ვინ მოუგვარებს მათ ვთქვათ უახლოესი 2-3 კვირის პრობლემებს. მე მინდა მოვუწოდო მოსახლეობას, რომ მოვიდნენ არჩევნებზე და შემოხაზონ სამი ნომერი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვიდრე ეთერში შემოვიდოდით, სწორედ აი ამ წუთებში დავასრულეთ პრაქტიკულად საბოლოო ვერსია ჩვენი საპროგრამო დოკუმენტისა. ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია და ძალიან მაღალ კვალიფიციური და ამავდროულად აბსოლუტურად რეალისტური, სადაც ჩვენ ადამიანებს პირდაპირ ვეუბნებით, როგორ მოუგვარებთ მათ ყველა იმ პრობლემას, რომელიც მათ დღეს აწუხებთ, დაწყებული სტაბილურობით, სიმშვიდით, სამუშაო ადგილებით, სოციალური გარანტიებით. არც ერთი სიტყვა ამ პროგრამაში ტყუილი არ წერია. აბსოლუტურად ყველა სიტყვაზე და ყველა წინადადებაზე ვაგებ პასუხს და გვაქვს არგუმენტები, საიდან უნდა მოვიტანოთ ის თანხები, რომ ამ პროგრამის რეალიზება მოხდეს. ასე რომ იმედი მინდა ვიქონიო, რომ ადამიანები ამჯერად ემოციებს კი არ აყვებიან, არამედ ცივი გონებით განსაზღვრავენ, რომელ პროფესიონალ პოლიტიკოსს აქვს იმისი ცოდნა, გამოცდილება, უნარი, რომ ქვეყანა ამ უმძიმესი ჭაობიდან აბატონინო, აი რაც შეიძლება დაპირებებს, ამაზე მე კიდევ დაგისვამ შეკითხვას, უბრალოდ მინდა ერთ საკითხ შევეხო თქვენი პარტიის წარმომადგენელს. ჩვენ გუშინ ვესაუბრეთ პირდაპირ ეთერში, მინდა რომ როგორც ლიდერის თქვენგანაც მოვისმინო შეფასება. აქ რეკლამაზე იყო საუბარი, რამდენად სერიოზულ პრობლემას უქმნის კონკრეტულად მაგალითად თქვენს პარტიას ის გადაწყვეტილება, რომელსაც აპროტესტებთ, როდესაც წინასწარ უნდა გადაიხადოს პარტია მთელი თავისი სარეკლამო ხარჯი. იცით რა, მე მადლობელი ვარ, რომ ამ კითხვას ხაზი გაუსვით, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდით. აღარაფერს ვლაპარაკობ იმაზე, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ქართულმა ოცნებამ არაფერი არ გააკეთა იმისათვის, რომ რეალურად საარჩევნო გარემო შეეცვალა. უარესი მოხდა რეალურად ბოლო 2 თვის განმავლობაში, ანუ უკვე მას შემდეგ, რაც არჩევნები ოფიციალურად გამოცხადებული იყო. ხელისუფლება მიიღო 2 ისეთი გადაწყვეტილება, რომელმაც განუზომლა ძიმე მდგომარეობაში და უთანასწორო მდგომარეობაში ჩააყენა ყოველ შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკური ძალა და სხვათა შორის სხვა პოლიტიკური ძალებიც. მაგალითად, ერთი იყო ის გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ჩვენ მესამედი დაგვიტოვეს იმ სარეკლამო უფასო დროისა, რომელიც ჰქონდა, და ეს ახლა გასაჩივრებულია საკონსტიტუციო სასამართლოში, მაგრამ სამწუხაროდ საკონსტიტუციო სასამართლო სხვა თემებით არის დაკავებული და ვეღარ მოიცალა ბატონმა პაპუაშვილმა და საკონსტიტუციო სასამართლომ იმისათვის, რომ ამ თემაზე ანდადებითი ან უარყოფითი პასუხი გაგვცეს. და მე ვსარგებლობ თქვენი ეთერით და კიდევ ერთხელ მივმართავ ბატონ გიორგი პაპუაშვილს, მას აქვს ვალდებულებაც და შესაძლებლობაც, რომ გამწესრიგებელის ხდომა მოიწვიოს და ელემენტარულად გვითხრას, განიხილავს თუ არ განიხილავს ამ სარჩელ საკონსტიტუციო სასამართლო, იმიტომ რომ ჩვენს ხარჯზე, ხალხის მიერ ჩვენთვის მოცემული დროის ხარჯზე, ქართულმა ოცნებამ, სხვათა შორის აი ზუსტად ის რესპუბლიკური პარტია და აკმაყოფილა და ალასანიას პარტია, რომლებიც დღეს ასე ხმამაღლა ლაპარაკობენ და ეკამათებიან ქართულ ოცნებას, კამათში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ როცა პოლიტიკური ესე ვთქვათ გვამები პრაქტიკულად პოლიტიკურ ლიდერებად აქცია ქართულმა ოცნებამ, მაშინ უნდა ეფიქრა ამაზე, რა გადაწყვეტილებას იღებდა. რა შეეხება აუდიტ სამსახურის განკარგულებას, აუდიტის მთავარი აუდიტორი ბატონი თორდია უბრალოდ სრულობს, როდესაც ამბობს, რომ არაფერი არ შეცვლილა. ჩვენ ჯერაცა გვაქვს იმის იმედი, რომ ჯერ კიდევ გვაქვს იმის იმედი, რომ ის შეცვლის ამ უსამართლო გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ 17-მა პარტიამ მოაწერა ხელი, მათ შორის საპარლამენტო და არასაპარლამენტო პარტიებმა, რომ ეს არის უსამართლო გადაწყვეტილება. მან დაამატა 2016 წლის 5 მაისს თავის ბრძანებულებაში ვალდებულება წინასწარ 100%-იანი გადახდისა, მათ შორის გარე რეკლამასთან მიმართებაში, რაც უბრალოდ უმძიმეს მდგომარეობაში აყენებს ჩვენი პოლიტიკური ძალისნაირ პარტიას, რომელსაც საკმაოდ შეზღუდული ფინანსური რესურსები აქვს. ეს არის მცდელობა
რომ ქართულ პოლიტიკაში დარჩეს არა ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც რეალურად ორი არჩევნების დროს, მაგალითად ჩვენ შემთხვევაში მოსახლეობის დიდი მხარდაჭერა ჰქონდა და მესამე ადგილზე გავდიოდით, როგორც მინიმუმ გაყალბებას რომ თავი დავანებოთ, არ დარჩეს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს ცოდნა, გამოცდილება, უნარი, კომპეტენცია და დარჩეს მხოლოდ ისინი, რომლებიც ორიენტირებულნი არიან ფულზე, რომელთაც აქვთ ძალიან დიდი ფული, რომლებიც იმართებიან სწორედ ფულით და იმართებიან, ესე ვთქვათ, სხვადასხვა მაქინაციებით, ასეთი პოლიტიკური პარტიების მართვა უფრო ადვილი იქნება ბიძინა ივანიშვილისთვის და იმ ადამიანების და იმ ძალებისათვის, რომლებსაც მართვა უნდათ. ქალბატონინო, მე მინდა შევეხოთ აი წინა საარჩევნო საკითხებს ვიხილავთ ახლა, მინდა შევეხო ენდიაის დაკვეთით ჩატარებულ კვლევის შედეგებს. აქ კვლავ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ლიდერობენ, პირველ მეორე ადგილები მათთვის არის. ახლა რიცხვებს და ციფრებს რომ თავი დავანებოთ, თქვენთვის ტენდენციების დონეზე თუნდაც იყო თუ არა საინტერესო ამ კვლევის შედეგები, დაიჭირეთ თუ არა ამ კვლევაში რამე ისეთი, რაზეც გაამახვილებთ ყურადღებას და მიგაჩნიათ რომ მნიშვნელოვანია და შეესაბამება სიმართლეს? იცით რა, მე არაერთ ის მისაუბრია კვლევებთან დაკავშირებით, რაც შეეხება კვლევების პირველ ნაწილს, რომელიც საზოგადოებრივ განწყობებს ეხება. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ მნიშვნელოვან წილად ეს ასახავს საზოგადოებრივ განწყობას, მაგრამ ეს ძალიან მარტივი ტექნოლოგიაა, ანუ 10 ესე ვთქვათ ინფორმაციიდან შენ 7 უნდა თქვა სწორი ან სინამდვილესთან მიახლოებული, ხოლო დანარჩენი 3 უნდა თქვა ისეთი, როგორიც შენ გაწყობს, რომ ადამიანებმა დაგიჯერონ. ამას უკვე საუკუნეებია ესე ვთქვათ პოლიტიკოსები და პოლიტოლოგიური ორგანიზაციები იყენებენ. შესაბამისად NDI და AIRAI და შესაბამისი ორგანიზაციები საზოგადოების განწყობაში რა თქმა უნდა აღნიშნავენ იმას, რომ უმუშევრობა, ცარიელი მაცივარი, ეკონომიკური პრობლემები ადამიანებს აწუხებს, იმიტომ რომ ეხა ეს რომ არ აღნიშნონ, რა თქმა უნდა ყველა მიხვდება რომ აბსოლუტურად ხუილია კვლევა. მაგრამ შემდეგ უკვე როდესაც გადადიან პარტიების რეიტინგებზე, უკვე ხდება აბსოლუტური მანიპულირება და იწერება ის, რაც ამერიკის სპეცსამსახურს უნდა რომ საქართველოში პარლამენტში, ასე ვთქვათ, პროცენტების მიხედვით დააჯინოს. ახლა შეიძლება ერჩიოს რომ ნაციონალური მოძრაობა იყოს და არა ქართული ოცნება, მაგრამ ნუ ელემენტარულ რეალობასაც ანგარიშს უწევენ, თუმცა ძალიან ახლოს სვამენ ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების კვლევებს. მე ხა ძალიან კარგად მესმის, რომ ძალიან ბევრ განსაკუთრებით სპეცსამსახურებს ბევრი ქვეყნისა არაცხობს ისეთი, ესე ვთქვათ, პოლიტიკოსი საქართველოს ხელისუფლების სათავეში, როგორიც არის ნინო ბურჯანაძე. გასაგებია სრულიად, თუ ესე ვთქვათ, ამერიკული სპეცსამსახური ხარ, არ უნდა გინდოდეს ნინო ბურჯანაძე და უნდა გინდოდეს გაცილებით უფრო, ესე ვთქვათ, როგორ გითხათ ახლა, ნაკლებად სერიოზული პოლიტიკოსი, იგივე ეგრეთ წოდებული პრორუსული ნიშისათვის, რომ მაქსიმალური მარგინალიზაცია მოახდინო ამ ნიშისათვის, თუ სხვა სპეცსამსახურის წარმომადგენელი ხარ, გირჩევნია რომ ის ყავდეს, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში, ვის მანიპულირებასაც ადვილად შეძლებ და არა ნინო ბურჯანაძე და მისი გუნდი. ეს ჩემთვის სრულიად გასაგებია. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა გაიგოს, რომ ჩვენი ქვეყნისათვის არის მნიშვნელოვანი, რომ მე და ჩემი თანაგუნდელები ვიყოთ ხელისუფლების სათავეში, იმიტომ რომ არაფერი ის უმსგავსობა, ნუ ან თითქმის არაფერი, ხა მე ვერ ვიტყვი, რომ ჩემი პრეზიდენტობის შემთხვევაში იდეალური სიტუაცია იქნებოდა ქვეყანაში, მაგრამ ის ანეკდოტური სიტუაცია რო არ იქნებოდა, რაც ეხლა არის. ეს უსამართლობა რომ არ იქნებოდა, რასაც კოჰაბიტაცია და ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, გაცოცხლება ქვია, რაც პირდაპირ ურტყამს ქვეყნის სტაბილურობას. ის რომ ჩემი ხელისუფლებაში ყოფნის შემთხვევაში ნამდვილად იქნება ქვეყანაში სტაბილურობა, ნამდვილად იქნება სიმშვიდე, ნამდვილად იქნება დალაგებული ურთიერთობები თურქეთთანაც, რუსეთთანაც, აზერბაიჯანთან, სომხეთთან, სხვა სახელმწიფოებთან, მათ შორის დასავლეთის სახელმწიფოებთან. ის რომ ჩემი ხელისუფლებაში ყოფნის შემთხვევაში სრულად გაიხსნება რუსული ბაზარი და მიმოსვლა და ურთიერთობები რუსეთთან, რაც სტაბილურობაც არის ქვეყნის და ეკონომიკური განვითარებაც, ეს აბსოლუტურად ერთნიშნულოვანია და ადამიანებმა აქედან გამომდინარე უნდა გააკეთონ დასკვნები. და ეხლა რაც შეეხება კვლევის შედეგს, თქვენ ძალიან კარგად დაინახეთ, რომ წინა დღეს, ესე ვთქვათ, ტენდენციებში იყო, რომ ლამის მოსახლეობის 60% მიაჩნია, რომ აუცილებლად უნდა დალაგდეს რუსეთთან ურთიერთობა, რომ რუსეთთან ურთიერთობის დალაგება მოუტანს ჩვენს ქვეყანას გაცილებით მეტ, ესე ვთქვათ, პოზიტივს, ვიდრე სხვა ქვეყნებთან დალაგების მცდელობა.
20% პირდაპირ რუსეთთან ურთიერთობაზე ლაპარაკობს და 6% ლამის, ესე ვთქვათ, არ ვიცი მე რუსეთთან რამდენად მჭიდრო ურთიერთობა უნდა პრაქტიკულად წმინდა პრორუსული ელექტორატია და ამ 20%-დან 6%-დან 40%-დან ესე იგი 5%-მაც არ მიცა ბურჯანაძეს. გალბატონინო, საინტერესოა ერთი საკითხი, თქვენ იცით ქართული ოცნების ამბიცია არის ის, რომ მან დამოუკიდებლად იმდენი მანდატი მოიპოვოს, რომ შემდეგ პარლამენტში დამოუკიდებლად პარლამენტის საშუალებით დამოუკიდებლად ჩამოაყალიბოს ახალი მთავრობა. ანუ კოალიციურ მთავრობას არ განიხილავს ქართული ოცნება. თქვენი აზრით, დღეს ეს ამბიციები შეესაბამება თუ არა რეალობას, ან საქართველოში შეუძლია თუ არა რომელიმე ერთ აღებულ პარტიას, თუნდაც სახელისუფლებო პარტიას, დამოუკიდებლად მთავრობის ჩამოყალიბება 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ? არა, ერთნიშნულოვნად არა და მე შეგახსენებთ ჩემს წინასაარჩევნო კამპანიას საპრეზიდენტოს, როდესაც მე ვამბობდი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გუნდში ყავს ძალიან ბევრი კვალიფიციური ადამიანი, მე არ ვთვლი, რომ ჩემს პარტიას ან რომელიმე სხვა პარტიას ერთნიშნულოვნად შეუძლია ეხლა ჩამოაყალიბოს ძალიან პროფესიული და ძალიან კვალიფიციური მთავრობა. და აუცილებელია, რომ ქვეყანას ყავდეს კოალიციური მთავრობა. მეთქეს, მე ვიცი ქვეყანას რამდენად მძიმე მდგომარეობა აქვს, როგორ უჭირს და აქედან გამომდინარე ვლაპარაკობ, რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას და მათ შორის ჩვენ არ გვაქვს ამის ამბიცია, დღეს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ აბსოლუტურად სრულყოფილად დააკომპლექტოს მთავრობა მხოლოდ თავისი წევრებით და ეს მთავრობა იყოს კომპეტენტური. ხა, რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ნუ ოცნება, როგორც ამბობენ, მავნებელი არ არის, თუმცა მავნებელი არ არის მაშინ, როდესაც ადამიანი თავისთვის ოცნებობს, ესე ვთქვათ, მხარდაჭერაზე წამოწოლილი, მაგრამ როცა ხელისუფლება ოცნებობს, ეს ნამდვილად მავნებელი არის ქვეყნისათვის. ოცნებას არავითარი შანსი არ აქვს დღეს. მიუხედავად იმ მილიარდებისა, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აქვს, მიუხედავად იმ გაჭირვებისა, რომელიც დღეს ხალხში არის და რა თქმა უნდა ადამიანების, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებაზე ნაწილობრივ მოქმედებს ფინანსური რესურსი, მიუხედავად ადმინისტრაციული რესურსისა და მიუხედავად იმ უსამართლო კანონებისა, რომელთაც გვაჭრიან და გვაჭრიან შესაძლებლობებს, რომ ეფექტური წინასაარჩევნო კამპანია ვაწარმოოთ, ქართულ ოცნებას არანაირი შანსი არ აქვს იმისა, რომ მიიღოს საკონსტიტუციო უმრავლესობა ხელისუფლებაში და დააკომპლექტოს, ასე ვთქვათ, მთავრობა. უფრო მეცაც გეტყვით, ცოტა უფრო გონიერი რო იყოს ქართული ოცნება, არც უნდა უნდოდეს, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ესე ხელოვნურად მოიპოვოს და მერე არაკომპეტენტური მთავრობა დააკომპლექტოს. იმიტომ ასეთ შემთხვევაში ერთ წელიწადში ყველა ვარიანტი ისე განვითარდება მოვლენები ქვეყანაში, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნვა გახდება საჭირო და საბოლოოდ დაიმარხება ქართული ოცნება. აქედან გამომდინარე, მე ძალიან ვურჩევ ქართულ ოცნებას, რომ ნუ დაიწყებენ მანიპულირებას, ნუ დაიწყებენ ადამიანების ანდაშინებას ან მოსყიდვას. ჯობია, რომ არჩევნები ჩატარდეს მეტნაკლებად ნორმალურ გარემოში და ქართული ოცნება შეეგუოს იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ტერორი და შიში ქვეყანაში მოხსნეს და ამისთვის კი ბატონო მადლობას ვამბობთ ყველანი, ამის და მიუხედავად მათ ვერ შეძლეს ქვეყნის გასაგებია. ქალბატონინო, აი თქვენ ახლა თქვით რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას დამოუკიდებლად არ შეუძლია რომ მოიპოვოს უმრავლესობა პარლამენტში, რადგან ქვეყანაში არის ასეთი მდგომარეობა, რომელიც აღწერეთ. მაგრამ ოპოზიციას რა შანსი აქვს? ახლა მეორე მხრიდან შევხედოთ, გაერთიანების დაჯგუფების გარეშე, რაღაც ძალების კონსოლიდაციის გარეშე, თუნდაც მაჟორიტარულ ოლქებში, რა შანსი აქვს ოპოზიციას, რომ მანაიღოს ძალაუფლება ხელში, თუ კი არ გაერთიანდება და იქნება ისეთი კონფიგურაციით, როგორიც დღეს არის? იცით რა, მე სულაც არ ვთვლი, რომ ოპოზიცია უნდა გაერთიანდეს იმ კონფიგურაციით, რაც დღეს არსებობს. ოპოზიციაში დღეს არიან აბსოლუტურად განსხვავებული ხედვის პოლიტიკური ძალები, ძალიან ეგრეთ წოდებული პროდასავლურ პროამერიკულები, რომლებიც, ესე ვთქვათ, ყველაფერზე უარსიტყვიან, ოღონდ პროამერიკულობის იარლიყი არ მოეხსნათ. არიან, ესე ვთქვათ, ღიად პრორუსული პოლიტიკური ძალები, არიან, ესე ვთქვათ, პროქართულები, რომელსაც ჩვენ მივაკუთვნებთ ჩვენს თავს, და არიან ეს ძალები, რომლებიც სრულიად განსხვავებულად ხედავენ საქართველოს მომავალს. მე არავარ ასეთი გაერთიანებების მომხრე და ეს ძალიან კარგად აჩვენა ქართულმა ოცნებამ, რომელიც გაერთიანდა, მართალია მან თავარი ამოცანა შეასრულა
მომზადებული იყო ამისათვის, ესე ვთქვათ, ნიადაგი, მათ შორის 26 მაისითაც და პრაქტიკულად გათხრილი იყო საფლავი ნაციონალური მოძრაობისათვის და ქართულმა ოცნებამ ნამდვილად ჩააგდო პოლიტიკურ სამარეში გაერთიანების შედეგად ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ზუსტად იმიტომ, რომ აბსოლუტურად ეკლექტური გაერთიანება იყო და არ იყო გაერთიანება ფასეულობებზე, არამედ გაერთიანება იყო ბიძინა ივანიშვილის ფულის ირგვლივ და იმის სურვილით, რომ როგორმე ხელისუფლებაში მოსულიყვნენ, ამიტომ მოხდა ის, რაც მოხდა, რასაც კოჰაბიტაცია ქვია და ამიტომ გაცოცხლა ნაციონალური მოძრაობა. მე გეტყვით ერთ რამეს, იცით? ჩემი მთავარი ამოცანა რომ იყოს მხოლოდ ხელისუფლებაში მოსვლა, მე ნამდვილად მოვახერხებდი როგორც მინიმუმ ოპოზიციის ერთი ნაწილის გაერთიანებას, რომელსაც მეტნაკლებად, ესე ვთქვათ, ჩემნაირი ხედვები აქვს. მაგრამ ჩემი ამოცანა არც მაშინ იყო ხელისუფლებაში ყველაფრის ფასად დარჩენა, როცა ხელისუფლებაში ვიყავი და იმიტომაც გადავდგი უპრეცედენტო ნაბიჯი ქვეყნის ისტორიაში, როცა დავტოვე უმაღლესი თანამდებობა, ზუსტად იმიტომ, რომ იმას ვერ ვაკეთებდი, რაც მიმაჩნდა სწორად. არც ახლა არ არის ჩემი მთავარი ამოცანა მარტო ხელისუფლებაში მოსვლა. მე ხელისუფლებაში მოსვლა იმისთვის კი არ მჭირდება, რომ ხელისუფლებაში ვიყო. მე ყველანაირი თანამდებობა მქონდა და ძალიან ბევრი რამ აქვს ნანახი და არაფერი არ მიკურს, ნამდვილად შემიძლია გითხრათ. მე ხელისუფლებაში ყოფნა მჭირდება იმისთვის, რომ გავაკეთო საქმე და ქვეყანას უშუალო და ქვეყანა ფეხზე დავაყენო. ეხლა გეკითხებით, მე რომ გავაერთიანო ეს ეკლექტური ოპოზიცია ვთქვათ, აი რომ მქონდეს ამის სურვილი და ნუ ალბათ შესაძლებლობაც, ხო? რა უნდა გავაკეთო, როცა პარლამენტში მოვალ? დაიწყება ზუსტად იგივე პროცესები, რა პროცესებიც იყო ქართულ ოცნებაში, როდესაც ერთი სხვას ამბობდა, მეორე მეორეს, მესამე მესამეს, მეოთხე საერთოდ სხვა რამეს აკეთებდა და რეალურად ქვეყანა წინ ვერ წავა. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ იმედი მაქვს, რომ დავარწმუნებთ მოსახლეობას იმაში, რომ ჩვენ ძალიან ბევრმა ადამიანმა უნდა დაგუჭიროს მხარი, ისე რომ ჩვენ მივიღოთ ისეთი პაკეტი ხმების რაოდენობისა საქართველოს პარლამენტში, რომ ჩვენი ხმა იყოს ნამდვილად გადასაგები. ანუ ჩვენ ხმა შეეძლოს პოლიტიკური როლის შესრულება, ჩვენს მიღებულ მანდატებს შეეძლოს პოლიტიკური როლის შესრულება საქართველოს პარლამენტში. მაგრამ აქ ერთი საინტერესო დეტალია, ეს ჩემი ბოლო შეკითხვა იქნება. პრემიერ-მინისტრმა იცით, თქვენ საჯარო განცხადება აქვს მას გაკეთებული, რომ თქვენს გაერთიანებასთან ის არანაირ ალიანსში შესვლას არ აპირებს, რომ ძდა სჭირდეს პარლამენტში მოხვედრის შემდეგ. იცით თქვენ ამ საჯარო განცხადების შესახებ? თქვენი აზრით, ეს განცხადება კვირიკაშვილის იყო თუ არა პოლიტიკური შეცდომა, როდესაც წინასწარ მან ასეთი რამ თქვა? საერთოდ ამ ტიპის განცხადებებს როგორც წესი პოლიტიკოსები არაკეთებენ ხოლმე, თუმცა შეუძლია მშვიდად იყოს ბატონი გიორგი, რომელსაც მე ადამიანურად ნამდვილად იპატივცემდე. ხა სიმართლე გითხრათ, კომფორტული ჩემთვის არ არის მისი როგორც პრემიერ-მინისტრის კრიტიკა, მაგრამ რას იზამთ, ხა პრემიერ-მინისტრის რანგში ის ზოგჯერ იმსახურებს ხოლმე კრიტიკას და უნდა გავაკრიტიკო. პოლიტიკურად ასეთი განცხადებები სწორი არ არის, ეს ერთი. მეორე, შემიძლია დავამშვიდო ბატონი გიორგი, ნუ იღელვებთ ბატონო გიორგი თქვენი და თქვენი პოლიტიკური ძალის პროამერიკული იმიჯს და ამერიკულ პატრონებთან, ესე ვთქვათ, ურთიერთობას არაფერი არ ემუქრება. ჩვენ არ ვაპირებთ თქვენთან არც გაერთიანებას, არც ალიანსში შემოსვლას და არც, ესე ვთქვათ, რაღაცა კოალიციის შექმნას. როცა მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ხმების ის პაკეტი, რომელიც პრინციპულ გადაწყვეტილებებზე ჩვენზე გავლენას უზრუნველყოფს, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიმესთან კოალიციაში უნდა ვიყოთ. ჩვენს ხმას პარლამენტში უნდა გქონდეს გადამწყვეტი წონა. ჩვენი ხმის გარეშე პარლამენტი ვერ უნდა ახერხებდეს ისეთი გადაწყვეტილებების მიღებას, რომელიც ქვეყნისათვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ასეთ შემთხვევაში გარწმუნებთ, ჩვენ უზრუნველყოფთ ქვეყნის უბლოკო სტატუსსაც, უზრუნველყოფთ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასაც და ძალიან ბევრი სხვა რადიკალური ამ შემთხვევაში არა ძალადობრივი, ბუნებრივი, არამედ ესე ვთქვათ სერიოზული და ესე ვთქვათ რეფორმატორული გადაწყვეტილებების მიღებას. ადამიანებს უნდა ესმოდეთ ძალიან კარგად, რომ ძალიან ბევრი ექსპერიმენტი ჩატარდა ქვეყანაში, აღარ არის ექსპერიმენტების დრო. ნუ შეაშინებენ ტყუილად ქართული ოცნების წარმომადგენლები, ნაციონალურ მოძრაობას არანაირი შანსი არ აქვს ხელისუფლებაში მობრუნების. ქართული ოცნება ცდილობს, რომ ნაციონალური მოძრაობის შიშით მოსახლეობამ აღარავის აღარ მისცეს ხმა და ისევ ქართულ ოცნებას მისცეს ხმა, ანუ აირჩიოს ცუცა და უარეს შორის. არ დაუშვათ, მეგობრებო, ეს შეცდომა. ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ვერასოდეს ვერ მობრუნდება არჩევნების გზით. აქედან გამომდინარე, ეს არჩევანი არ არის სწორი ან ქართული ოცნება, ან ნაციონალური მოძრაობა.
უარესად და ცუჩორის კინო აირჩევთ, აირჩიეთ უარესად და უკეთესად. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე არ ვიცი რომ მე და ჩემი დანაგუნდელები იდეალურები ვართ, იდეალური პოლიტიკოსები არ არსებობენ. დედამიწაზე თუ პოლიტიკოსები არიან, მაგრამ ნამდვილად გაცილებით და განუზომლად უკეთესები ვართ, ვიდრე ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ან ნებისმიერი სხვა პოლიტიკური ძალა, ასე რომ მოგზანდით და შემოხაზეთ ნომერი 3. გმადლობთ ნინო ბურჯანაძე, დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ჩაგვერთო პირდაპირ. ეთერში ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით თემით, რომელიც გადაცემის დასაწყისში დავაანონსე. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქორწინებასთან დაკავშირებით რეფერენდუმის ჩატარების თაობაზე საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნა საკუთარ დასკვნასთან ერთად პრეზიდენტს გაუგზავნა და დისკუსია გვექნება სუსტად სამ წუთში რეკლამის შემდეგ.